საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის სამართლისა და საერთაშორისო ურთიერთობების ფაკულტეტის ორგანიზებით იურიდიულ მეცნიერებათა აკადემიის წევრებთან შეხვედრა გაიმართა, რომელსაც პროფესორ მასწავლებლებთან ერთად სტუდენტებიც დაესწრნენ. შეხვედრაზე განიხილეს სასწავლო სილაბუსების მოდიფიცირების საკითხი და მიმოიხილეს სილაბუსით გათვალისწინებული ზოგიერთი ასპექტი. იურიდიულ მეცნიერებათა აკადემიის პრეზიდენტის განცხადებით მსგავსი ტიპის შეხვედრები აღსრულებით მნიშვნელობის იქნება სტუდენტებისთვის. ჩვენ გვჭირდება უაღრესად და კარგად აღზრდილი მაღალკვალიფიციური იურისტები თავიანთი პოზიტიური შემართებებით, ამიტომ აღზრდილი ასეთ. ამიტომ ახაც ჩვენ ამ მიზნად ისახავს ჩვენი შეხვედრას, სწორედ აი ამ ჩვენი ახალგაზრდების სამართლებრივ აღზრდას. სამართლის საერთაშორისო ურთიერთობების ფაკულტეტის ხელმძღვანელობით ხშირად იმართება მსგავსი ტიპის პროფესიული შეხვედრები, თქვი როგორც შეხვედრა სტუდენტისთვის ძალიან მნიშვნელოვანია სწავლელივე, დღევანდელ შეხვედრას ძალიან საინტერესოდ და ნაყოფიერად ჩაიარ.